sai. Thank you.
ნომინაციაში მის მომხიბვლელობა. ხო. ანა ალანია მის ექსტრავაგანტულობა. გამარჯვებისათვის. ხო. სალომე ნაჭყებია ნომინაციაში მის ღიმილი. ლანა კარტოზია ნომინაციაში მის ამორძალი. ნათია ხორავა ნომინაციაში მის ეშხი. ელზა ალანია ნომინაციაში მის სინაზე. ნინო წოწერია ნომინაციაში მის შარმი. ნინო წოწერიას თქო. ლიკა ალანია ნომინაციაში მის შარმი. ვიქტორია ბართავა ნომინაციაში პირველი ვიცე. ხო. ნინო კვიკვინია ნომინაციაში მეორე ვიცე. დიანა ჩიტაია ნომინაციაში მესამე ვიცე. ხათუნა ბაღათურია ნომინაციაში მესამე ვიცე. ზარინა გაგაცოვი ნომინაციაში მეორე ვიცე. მარიამ ჩიტაია ნომინაციაში პირველი ვიცე. მარიამ ხო? არ იმყოფება, ეთყობა. ნათია ბიგვავა ნომინაციაში გრან-პრი. ნათია ჩიტაია ნომინაციაში გრან-პრი. ჩვენო ძურვით ასოსტუმრებო, ჩვენი კონცერტი გრძელდება, არ მოიცვინოთ, დამხიაროთ.
Thank you.
ძვირფასო სტუმრებო, ჩვენი კონცერტი დასასრულს მიუახლოვდა. დიდ მადლობას მოგახსენებ მობრძანებისათვის, ამასთანავე მადლობას მოახსენებ ამ კონცერტის ორგანიზატორებს, მონაწილეებს და ბატონ ახთანდილ გოგოტიშვილს, ალბათ ასეთ ლამაზ დღეებს უფრო ხშირად გვაჩუქებს. მადლობა.